უკან დგამს ორ მოკლე ნაბიჯს. მესამე აიღე 1 2 3 4 იარაღი კერთა 1 მე არ ვიცი ხა მადლობით რომ ასე რომ ესე იგი ბატონებო თავისუფლები ბრძანდებით. 2 3 1 დისციპლინა იწყება სამწყვილო წესდებით, სამხედრო თავისი მუნდირის თავისი ადგილის აღქმას ახდენს მას შემდეგ რას ექვემდებარება სამწყვილო წესდებას. სამწყვილო წესდება აჩვენს სამხედრო მოსამსახურეს ბრძანებისადმი დაქვემდებარებას, ბრძანების გაცემას. ბოლო წესდება იყო 2008 წელს დამტკიცებული სამწყვილო წესდება, რომელიც უკვე დროთა განმავლობაში აღარ შეესაბამებოდა იმ რეალობას, რაც დღეს მოთხოვნაა შეღებულ ძალებში. და შესაბამისად აუცილებელი ცვლილებები განხორციელდა. შეერაღებულ ძალებში მიმდინარეობს სტანდარტიზაცია, ეგრეთ წოდებული. ერთ-ერთი ამის მნიშვნელოვანი მაგალითი არის ახალი სამწყვილო წესდების პროექტის შემუშავება. ახალ სამწყვილო წესდების პროექტი ითვალისწინებს ახალ დამატებებს, რაც გულისხმობს საზეიმო ცერემონიალების მოწყობის ორგანიზებას და მასში ქვედანაყოფების მონაწილეობას.